დედა, შვილი გწერ მონატრებული, მონატრებული ჩემი ქვეყნისა. ჩემი ქვეყნით ვარ შემართებული და დაბრუნება თუ კი მეღირსა, გულუმკერდს ავივსებ ქართული მიწით. გახარებული გადაგეხვევი, შემართებული მამულზე ფიცით, ტაძრის კუთხეში ხატებს ვემთხვევი. მივიღე დედა შენი წერილი, რამდენი სევდა, ბევრი დარდია. დაღლილ ცრემლებით არს შეფერილი, მე აქ არავინ არ მაბადია, მხოლოდ უფალი. უფალზე ფიქრი. მამა ოჩვენოს ვკითხულობთ ყველა, ხან ვითიშები და სადღაც მივქრი, გონს რომ მოვდივარ, ითხოვენ შველას ჩვენი ბიჭები ლოცვით ღმერთისგან. დე მუჭით დამაქვს მიწა ქართული. ძილის წინ ვკოცნი, შემდეგ ვისვენებ. მე რომ მოვკვდები, რომ არ მეყაროს ზედ, ვერასოდეს ვერ დავისვენებ. ტყვიების ხმები, ზუზუნი ქარში, გულს რომ მიხშობს და სულს რომ მიმწარებს, მერთმევა ძალა უეცრად ხმაში მე რომ ვიხსენებ წუთით იმ წამებს. დე მეგობარი მომიკლეს ერთი, აქ დაიღვარა სისხლი ქართული, სიკვდილის წინ მან ახსენა ღმერთი და მოიგონა თავის წარსული. ხელში მეჭირა მისი სხეული და ვუკოცნიდი მძიმე ჭრილობას, ქვითინი ჩუმი ფერგა დასული ამ ყველაფერმა განაპირობა. აქ საშინელი ჯოჯოხეთია, აქ ყველაფერი უპყრია ავსულს, ჩვენი ოცნება მხოლოდ ერთია, რომ მოვეხვიოთ ჩვენს მიწას ქართულს. შენი წერილი სულ ჯიბით დამაქვს, სულ ჯიბით დამაქვს და ძალას მმატებს. თავი ყოველთვის კაცურად გამაქვს და ყოველ დილით ვანთებ ერთ სანთელს. დედა, შვილი გწერ მონატრებული, მონატრებული ჩემი ქვეყნისა. ჩემი ქვეყნით ვარ შემართებული და დაბრუნება თუ კი მეღირსა, შევსვამდი ღვინოს ალალი ფიცის. ხან კვდები კაცი, ხან იბადები. კოცნით გავძღები ქართული მიწის და ხელმეორედ დავიბადები.